სირიაში სამოქალაქო ომი დასავლეთის ქვეყნების მოგონილია აცხადებს რუსეთში სირიის ელჩი. რიად ჰადადის თქმით, მისი ქვეყანა ორგანიზებული ტერორისტული თავდასხმების ქვეშაა, რომლის უკანაც მსოფლიოს უმსხვილესი სახელმწიფოები დგანენ. დასავლეთის ქვეყნები კი სამოქალაქო ომზე, იმიტომ საუბრობენ, რომ კონფლიქტში საერთაშორისო ჩარევა მოხდეს. სირიელმა დიპლომატმა ჰილარი კლინტონის ბრალდებაც უარყო, რომლის მიხედვით რუსეთი სირიას საბრძოლო ვერტმფრენებით ამარაგებს. სირია რუსეთისგან იარაღს დიდი ხნის წინ ხელმოწერილი კონტრაქტის საფუძველზე ყიდულობს. ეს იარაღი სანქციებს არ ექვემდებარება, არც საერთაშორისო კანონსა და გაეროს ქარტიას ეწინააღმდეგება. ეს არის საჰაერო შეტევებისგან თავდაცვითი აღჭურვილობა. ავღანეთის ხელისუფლება 2013 წელს ქვეყნის უსაფრთხოებაზე სრულ კონტროლს დაამყარებს. ეს განცხადება ავღანეთის პრეზიდენტმა ქაბულში საერთაშორისო კონფერენციაზე გააკეთა და თქვა, რომ 2014 წლის შემდეგ, რაც კოალიციური ძალები ავღანეთს დატოვებს, საერთაშორისო საზოგადოება რეგიონში ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად დახმარებას განაგრძობს. ქაბულში ერთდღიანი კონფერენცია მიმდინარეობს, რომელზეც 15 ქვეყნიდან ჩასული დიპლომატები 11-წლიანი საერთაშორისო მხარდაჭერის შემდეგ რეგიონში ავღანეთის სტაბილურობაზე საუბრობენ. Out of a grim experience. ეგვიპტის უზენაესმა სასამართლომ მუბარაკის მართველობის დროინდელ პრემიერ-მინისტრს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლება მისცა. მოსამართლის გადაწყვეტილებით ყოფილი მაღალჩინოსნის პრეზიდენტად კენჭისყრას კანონი არ კრძალავს. აჰმედ შაფიკის საარჩევნო მარათონიდან გამოთიშვის მოთხოვნით ეგვიპტეში საპროტესტო აქციები ჯერ ისევ გრძელდება. 16 და 17 ივნის არჩევნების მეორე ტურში ერთმანეთს აჰმედ შაფიკი და ძმებ მუსლიმანების კანდიდატი მოჰამედ მურსი დაუპირისპირდებიან. პროდემოკრატიული ძალები ორივე კანდიდატის წინააღმდეგ გამოდიან და არჩევნებს ბოიკოტს უცხადებენ. ჩინეთში წყალდიდობას ებრძვიან, ბოლო მონაცემებით დაღუპულია 5 ადამიანი, ორი კი ამ დრომდე უგზო-უკვლოდ დაკარგულად ითვლება. ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში უკვე მეხუთე დღეა გადაუღებლად წვიმს. უხმა ნალექმა მდინარეების ადიდება და მეწყერი გამოიწვია. დატბორილია საცხოვრებელი სახლები და ავტომაგისტრალები. ეკონომიკურმა ზარალმა კი უკვე 80 მილიონ დოლარს გადააჭარბა. სინოპტიკოსები ამბობენ, რომ უამინდობა კიდევ ორ დღეს გაგრძელდება.